Baton Dimitri, ძალიან სამწუხაროა, რომ ჩემს კითხვაზე პასუხის ნაცვლად თქვენგან რაღაც ხუნჯობა მოვისმინე დაკავშირებული ვაქცინასთან და რეალურად მოგიწოდეთ კორექტულობას. თქვენ არა, თავად ბატონ დიმიტრის პასუხი იყო ჩემი აზრით ძალიან უსაგნო და არაკორექტული, იმიტომ რომ მესმის გარკვეული უხერხულობა რომელსაც თქვენ გძნობთ, როდესაც დღეს კანონმდებლებს ეუბნებით, რომ მათ თავიანთი უფლება მოსილება უნდა გადასცენ მთლიანად მთავრობას, როდესაც კანონმდებლებს ეუბნებით, რომ რისთვისაც თქვენ ხალხმა აგირჩიათ და რისთვისაც დღეს ხეთხართ პარლამენტში, ეს უფლება მოსილება მთლიანად უნდა გადააბაროთ გახარიას, როდესაც თქვენ ამბობთ, როგორც ჩანს, მანამ სანამ არ შეიქმნება ვაქცინა, გახარიას ექნება ერთპიროვნული უფლება იმის, რომ ჩაკეტოს მთელი სოფელი. ან შეუზღუდოს ერთ ადამიანს ან ადამიანთა ჯგუფს გადაადგილების თავისუფლება. ან შეუზღუდოს კონკრეტული პოლიტიკური შეხედულებების მქონე ადამიანთა ჯგუფს შეკრების თავისუფლება. ან კონკრეტული შეხედულებების მქონე ადამიანს გადაადგილების თავისუფლება მათ შორის წინასაარჩევნოდ. ან შეუზღუდოთ ადამიანს ბიზნეს საქმიანობის, ან საკუთარი შრომის და ეკონომიკური საქმიანობის განხორციელების უფლება. აი ამას გვეუბნებით თქვენ ბატონ დიმიტრი და არ გვაძლევთ იმის საშუალებას, რომ აღნიშნულში არსებობდეს საპარლამენტო ფილტრი, როგორც ეს გათვალისწინებულია კონსტიტუციით. კონსტიტუცია ამგვარი უფლებების შეზღუდვას ამგვარი უფლებების შეზღუდვას ითვალისწინებს მხოლოდ საგანგებო მდგომარეობის დროს, იმიტომ რომ ამ მდგომარეობის გამოცხადებისას ამოქმედეს საპარლამენტო ფილტრი, ასეა განაწილებული შტოებს შორის. ესე კი არა, როგორც სალომე ზურაბიშვილს ესმის, რომ ხელისუფლების ერთ-ერთ შტოს ივანიშვილს ვესაუბრე შეწყალებებთან დაკავშირებითო. ეს არ არის ქვეყნის კონსტიტუციური მოწყობა. ქვეყნის კონსტიტუციური მოწყობა არის ის, რაც ამ კონსტიტუციაში არის გაწერილი, რომელსაც თქვენ დღეს ფეხქვეშ თელავთ, რომ კოლეგებო, ძალიან გთხოვთ დამაზუსტებელი კითხვების რეგლამენტში ჩაეტიოთ, ვინაიდან შემდეგ გამოსვლებში თქვენ გეკნებათ საშუალება, როგორც შეფასებები, ასევე სხვა კითხვების თუ გაქვთ გამოვთქვათ. ეს არ არის გამოსვლების პროცედურა, არის დამაზუსტებელი კითხვები, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამიტომ დროს ვეღარ დავუმატებ, ვინაიდან დღეს სხდომის ფარგლებში უნდა ჩავეტიოთ აუცილებლად. ბატონი ლევან კობერიძე. ბატონო დიტო, სამწუხაროდ კითხვებზე პასუხი პრაქტიკულად არ გამეცით, მხოლოდ ერთზე მოიყვანეთ გარკვეული ინფორმაცია, რომელიც ჩემი აზრით არის ძალიან მოძველებული და სულ სხვა კონტექსტს ეხებოდა. კარგი იქნება თუ მიპასუხებთ კითხვებზე, ეს ერთი. მეორე, ეს კანონპროექტი ვისი ინიციატივაა, ანუ ეს ექიმების, ეპიდემიოლოგების რეკომენდაციის შემდეგ შეიმუშავეთ თუ მთავრობის რეკომენდაციის, დაგვიკონკრეტეთ თუ შეიძლება, რომ საზოგადოებამ კაფეოდ იცოდეთ. ბატონმა ამირანმა გირჩიათ, რომ ეს კანონი აი ესეთ სახით უნდა შეიცვალოს, იმიტომ რომ სხვაგვარად საგანგებო მდგომარეობის მოხსნის პირობებში იქნება პრობლემები და იქნება პროგნოზი გაცილებით უფრო ცუდი. კაფეოდ გითხარით. ასევე, დამიზუსტეთ თუ შეიძლება და მითხარით, მე ეპიდემიოლოგიასთან დაკავშირებით კონკრეტული პროგნოზი მოგთხოვეთ. არ შეიძლება ჰაერზე ლაპარაკით ესეთ კანონებს ვიღებდეთ. და ბოლო, ძალიან სამწუხაროა, რომ სწორედ ჯანდაცვა გახადა დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებამ პოლიტიკის იარაღად და ის რომ და სწორედ ის რომ დღეს ეს კანონპროექტი სწორედ გამოაქვს ჯანდაცვის კომიტეტს, რომელმაც ყველაზე მეტად პოლიტიზირებული თემა შემოიტანა დღეს, აი ესეთი საგანგებო, ასე ვთქვათ, სასწრაფო წესით განხილვით. თან სწორედ ეს არის მანიშნებელი იმას, რომ დღეს ხელისუფლება სრულად ამოფარებული არის ექიმების ხალხს და იქიდან კეკლუცობს და თავისი პოლიტიკური მიზნებისათვის დგამს კონკრეტულად უკვე შემოტანილ ნებისმიერ ნაბიჯს. მადლობა. ბატონი გიაბოვსკი. კიდევ ერთხელ დაზუსტება არის საჭირო, რამოდენიმეჯერ რეპლიკასავით გაისმა, რომ ან საგანგებო ვითარება, ან ეს ამ კანონით გაწერილი სომები, ეს ალტერნატივა არსებობს, მაშინ პასუხებიც არსებობს, იგივე ჰიპოთეტურად, როგორც ვთქვათ, სერვორატიანმა თქვა, რატო არ უნდა გვინდოდეს არჩევნებიო? თუ ამან გამოიწვია ეპიდემიის გავრცელება და ისევ საგანგებო ვითარების დაბრუნება, რა საკურველია? ეს პირდაპირ მიუთითებს იმაზე, რომ ვიღაცას არ უნდა თუნდაც არჩევნები უპერსპექტივობის გამო და დესტაბილიზაცია უკეთესი გზა არის. ბატონი გედი ფოფხაძე. ბატონ დიმიტრე, ჩემთვის სულ ერთი არ არის თქვენი ინფორმაცია იმის თაობაზე, იურიდიულმა კომიტეტმა და ადამიანის უფლებათა კომიტეტმა რა პოზიცია დაიკავა ოფიციალურად ამ კანონპროექტთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მე მართლა მგონია, რომ ჯანდაცვის კუთხით შეფასებების გარდა ძალიან პრინციპულია სამართლებრივი ნაწილი. თქვენთან ამაზე ოპონირებას მე არ დავიწყებ, მე არ მგონია ეს სწორი იყოს. ამიტომ პროცედურულად მაინტერესებს, რატო არ დაეწერა ამ ორ კომიტეტს ეს, თქვენ ხო ესწრებოდეთ ბიუროს. ამ ორმა კომიტეტმა რატო არ განიხილა ეს საკითხი, რატო არ დადო ოფიციალური დასკვნა და რატო არ აგვაქვს ჩვენ ოფიციალური პოზიცია ორი კომიტეტის, რომელსაც უნდა დაეფიქსირებინა ერთ უფლებრივად რა ხდება და მეორეს კონსტიტუციასთან არის თუ არა შესაბამისობა ამ პოზიციის. ეხლა ბატონო დიმიტრე, თქვენთან მე არ მინდა ამაზე კამათი. მე ამაში უხერხულობას გრძნობ, თქვენ რატო არ გრძნობთ უხერხულობას, როგორც წამყვანი კომიტეტი, რომ თქვენი პოზიცია არ არის სამართლებრივად გამყარებული. ბატონო გედი, უბრალოდ ფაქტობრივად მოგაწვით ინფორმაციას, რომ მე ორივე კომიტეტი განხილვას ესწრებოდა, უბრალოდ მონაწილეობის თვალსაზრისით. ქალბატონი ნატოჩხეიძე. გმადლობთ. ბატონო დიმიტრი, არ ვიცი, ჩემი შეკითხვები არ ჩაინიშნეთ თუ არ ვიცი გვერდზე გადასდეთ, პასუხი საერთოდ არ მიმიღია თქვენთან, თუმცა პასუხიც რომ მომესმინა, ალბათ იგივე შედეგი იქნებოდა, რაც უპასუხობისას. ბატონო დიმიტრი, კორონა ნამდვილად არ არის ის ვირუსი, რომელიც ერთდროულად მართველი პარტიის გონების თვალსაჩინოს აფართოვებდეს და იმავდროულად ოპოზიციის გონებას ახშობდეს. არა, როდესაც რაიმე საშიშროება ყველანი ერთად ვხედავთ, ძალიან სწრაფად ვიკრიბებით და მალევე ვიღებთ გადაწყვეტილებებს. ხოლო თქვენი კანონპროექტის სისწრაფე სწორედ იმ პოლიტიკურ ეჭვებს ამყარებს და არა მოსახლეობაზე ზრუნვის ეფემერულ წარმოდგენასთან, რაშიც თქვენ გნებავთ, რომ დაგვარწმუნოთ. თქვენი კანონპროექტი ფიქრობ, რომ დემოკრატიის მხრივ უკან გადადგმულინა ბიჭია და დიდი იმედი მინდა ვიქონიო, რომ მართველი გუნდის მხრიდანაც ყველანი არ იქნებიან თქვენი კანონპროექტი. მადლობთ. ბატონი კობანარჩემაშვილი. ესე იგი, მადლობთ. აქ ითქვა, რომ დემოკრატიის გზაზე უკან გადადგმული ნაბიჯია შეიძლება. მეც გეტყვით, ბატონო დიმიტრი, აბსოლუტურად გულწრფელად. არ შემაქვს ეჭვი იმაში და მჯერა, რომ თქვენ აბსოლუტურად პოზიტიური ვალდებულებების გამო და პასუხისმგებლობით ეკიდებით ამას, მაგრამ მე არა ვარ გარანტირებული იმაში, რომ ცუდი ხელისუფლება ამას არ გამოიყენებს ძალიან ცუდი მიზნებისთვის. შესაძლებელია საქართველოს პარლამენტარიზმის ისტორიაში დღეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი დღე და ესე იგი ყველაზე ცუდ გადაწყვეტილებას შეიძლება მივიღოთ ჩვენ, იმიტომ რომ ყველა გადაწყვეტილებაც კი საბჭოთა კავშირის დროს გამაგრებული იყო კანონმდებლობით და ეს კანონმდებლობა ცუდი არ იყო. საბჭოთა სისხლის სამართლის საპროცესო კოდექსიც კი ერთ-ერთ საუკეთესო კოდექსად ითვლებოდა, მაგრამ იმის მიღმა რა ხდებოდა, ეს იყო საქმე. ამიტომ ამაში ვერ დაგეთახმებით. სამწუხაროდ კანონპროექტის ავტორების არგუმენტაცია წინააღმდეგობაშია ერთმანეთთან. მე დავსვიკითხვა თუ საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონში უკვე არის დებულებები, როგორც თქვენ ამბობთ, არ არის. მაშინ არა, ეს არგუმენტად იქნა გამოყენებული, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ. კარგით, მაშინ ასე დავსვათ კითხვა თქო. დაუშვათ და ეს გქონოდა ეს ყველაფერი ჩვენ კანონში გამაგრებული. დაგჭირდებოდა საგანგებო მდგომარეობა, ეს მაინტერესებს. მაინც დაგჭირდებოდა. ესე იგი, ბატონო კობა, მეც ვერ დაგიმატებთ დროს, უბრალოდ სხვაებიც ელოდებიან თან წინასწარ გადავფრთხილეთ. ქალბატონი თამარ ჩუგოშვილი იქნება შემდეგ. მადლობა სიმართლე რომ გითხრათ ახლა უფრო მეტი კითხვა მაქვს ვიდრე როცა კითხვა დავსვი პირბად რამდენიმე მაგალითი მოიყვანეთ ბატონო დიმიტრი ანუ პირბადების მატარებას რაც შეეხება ეს დღეს არსებული კანონმდებლობიდან გამომდინარე ამის დავალდებულება შესაძლებელია გარკვეულ შემთხვევებში გადაადგილების თავისუფლების შეზღუდვა როდესაც რისკის მატარებელი არის პირი ეს შესაძლებელია რაც შეეხება ქალაქების ჩაკეტვას ეს რა თქმა უნდა საგანგებო მდგომარეობის გარეშე გამორიცხულია უბრალოდ და ამის გადადება ეს მაგალითი იყო და რა თქმა უნდა გამორიცხული არის რომ საგანგებო მდგომარეობის გარეშე გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობა გარკვეულ ტერიტორიაზე ჩვენი ქვეყნის ხომ ანუ ეს ხომ ვერ მოხდება ამიტომ კიდევ უფრო გამიმძაფრდა ეს კითხვები რეალურად დღეს არსებული ჩანაწერების და რეგულაციების მიღმა რა შეიძლება მთავრობამ შემოიტანოს ისეთი რომელიც კონსტიტუციური იქნება ასე ვთქვათ კონსტიტუციასთან და ფუნდამენტურ ასე ვთქვათ ნორმებთან ჩვენი კონსტიტუციის წინააღმდეგობაში არ შევა და რასაც დასრულებინეთ. მადლობა ბატონო არჩილ, რასაც დღეს არსებული კანონი არ ითვალისწინებს, იმიტომ რომ რაც უფრო მეც უსმენ ამ დისკუსიას, მეტად ვწმუნდები იმაში, რომ პრინციპში საჭიროება უკვე არის კანონში გაწერილი და იმის ჩადება, რაც არის ინიცირებული, მხოლოდ საფრთხის მატარებელი არის და მეტი არაფრის. დიდი მადლობა. ქალბატონი სალომე სამადაშვილი მადლობთ ბატონო დიმიტრი ახლა კიდევ ერთხელ თქვენ შედიხართ მე მგონი ლოგიკური მსჯელობის შეცდომა მეორეჯერ დავუშვით დღეს როდესაც საუბრობდით ამ კანონპროექტზე ერთხელ თქვით რომ პარლამენტი რადგან მიიღებს ამ კანონს ამიტომ არ იქნება არაკონსტიტუციური მასში არაფერი და მერე მიპასუხეთ ჩემ შეკითხვაზე რომ მითითება რადგან არის რომ დაიცავს ევროპულ კონვენციას ამიტომ დაიცავს არა ბატონო დიმიტრი ეს კანონი თავისი შინაარსით არ უღვევს ევროპულ კონვენციას და ეს მიგითითეთ მე ჩემს პირველ შეკითხვაში მე ვერ გავიგე სიმართლე რომ გითხრათ რა მიპასუხეთ რომ დრო არ ქონდათ თუ პანდემიის გამო ვერ გამართეთ კონსულტაციები შესაბამისად ევროსაბჭოს შესაბამის ორგანოებთან ამ კანონპროექტზე კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ სტრასბურგის სასამართლოში აღიძრება საქმეები ამ კანონის საფუძველზე განხორციელებულ ქმედებებზე სახელმწიფოს და ხელისუფლების წინააღმდეგ. ამიტომ იმის დროც არ ქონდა, მაინტერესებს ან თქვენ ან იურიდიულ კომიტეტს, ან ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტს, რომ გადაეგზავნა კანონპროექტი ელექტრონულად მიიღო რეკომენდაცია ამაზე ან ვენეციის კომისიის ან თუნდაც აქ ექსპერტების მათი წარმომადგენლების იმისთვის რომ ჩვენ მოვისმინოთ რა საკეთებს დღეს საქართველოს ხელისუფლება ძალიან გრძნობიარე საქმეზე იმიტომ რომ ადამიანის უფლებების და თავისუფლებების შეზღუდვა საგანგებო მდგომარეობის პირობებში კიდევ ერთხელ დავუმატეთ არის უზარმაზარი თემა, რომელზეც არსებობს არამხოლოდ სტანდარტები ევროპული, არამედ ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებები. და დღეს თქვენ რის მიღებასაც აქ ცდილობთ არის 10 თემაში, საერთაშორისო სამართლებრივ პრაქტიკასთანაც და საერთაშორისო ნორმებთანაც კიდევ ერთხელ იძულებული ვარ მიგითითოთ. გმადლობთ. გასაგებია ბატონ ლევან გოგიჩაიშვილი. თავი არგუმენტი რაც უმრავლესობის წევრებს აქვს ამ კანონთან მიმართებაში არის პოლიტიკური ქვეტექსტი. შესაბამისად, მე არ ვფიქრობ, რომ ეს არის კანონპროექტი, რომელიც ემსახურება იმ მიზნებს, რომელიც სულისკვეთებაც არის, იმიტომ რომ ხა როდესაც ვიცესპიკერი, მთავარპირველი ვიცესპიკერი ყოლა გამოსვლაში პოლიტიკურ არგუმენტაციას აკეთებს, ამაში თუ არ გინდათ არჩევნების გადადება გინდათ, ესე იგი თქვენც ამას ფიქრობთ. თქვენს არჩევნების მანიპულირებისთვის გინდათ. იმიტომ სხვა ლოგიკა არ არსებობს. იმიტომ რომ ყველა მექანიზმი არსებობს იმისთვის, და ეს მექანიზმები ჩვენ გამოვიყენეთ, რომ სხვა შემთხვევაში გამოგვეყენებია ის კანონმდებლობა, რომელიც არსებობს. და ასევე მე გამეორდები. კი, თუ ერთი სოფლისთვის გახდება საჭირო, უნდა შემოვიღოთ საგანგებო მდგომარეობა. როგორც ეს ბორჯომზე გავაკეთეთ, თქვენ გახსოვთ კარგად, რომ აი ზუსტად როდესაც იყო ხანძარი, აი იმ რეგიონისთვის შემოვიღეთ და ამის გარანტირებას იძლევა და ჩვენ გვაქვს დასრულებინეთ. ამიტომ მე არ ვარ დარწმუნებული, რომ თქვენ ამას, თქვენი მთავრობა ბოროტად არ გამოიყენებს, იმიტომ კანონპროექტი დღეს გამოიტანეთ. და ისეთ კომპანიებს უკეთებთ შეღავათებს, რომელიც შესაძლოა მერე თქვენ საარჩევნო კამპანიებში აღმოჩნდეს ის თანხები. ამიტომ დობა არ არის თქვენი მთავრობის მიმართ ასეთ შემთხვევაში. და ცუდ იმას კი არ ვამბობ, რომ მანდამაინც ეხა ამად გავდეთ თავის სასტიკეში. მაგრამ აი კორუფციაში რაღაცა მაიმუნობაში დიდად შორს აღარ ხართ ბატონო დიმიტრი მადლობა ეს იყო თქვენი დამაზუსტებელი კითხვა ბატონი რომან გოცილიძე ხვალიდან სამართლებრივად შეიძლება იმპიჩმენტის გამოცხადება პრემიერ-მინისტრისა და მთავრობისათვის და ასევე პრეზიდენტისათვის ოდესაც იგი მოაწერს ხელს ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციით ეპიდემიის შემთხვევაში უნდა გამოცხადდეს საგანგებო მდგომარეობა. თქვენ საგანგებო ანუ თქვენ ეპიდემიისათვის აუცილებელ შეზღუდვებს ხვალიდან აწესებთ საგანგებო მდგომარეობის გარეშე. ეს არის კიდევ ერთი დამაზუსტებელი არგუმენტი იმისა, რომ ხვალიდელი თქვენი აქტი არის ანტიკონსტიტუციური, ხოლო მისი გამომცემი მთავრობა და პრემიერ-მინისტრი დაექვემდებარებიან იმპიჩმენტს. დაემახსოვრეთ კარგად. ძალიან ბევრჯერ მოგიწევთ თქვენ აი ამ კანონის გამო ცხვირის სამტრევა. ამით დამაზუსტებელი კითხვები ამოიწურა. მე მინდა მადლობა გადაუხადო ვისარგებლო მომენტით თარჯიმას, რომელიც სპეციალური საჭიროების მქონე პირთათვის სურდო თარგმანს აწარმოებს თელი დღის განმავლობაში, მადლობას გიხდით, ვაგრძელებთ პროცედურას, გთხოვთ ბატონო დიმიტრი, უპასუხოთ დამაზუსტებელ კითხვებს, შემდეგ უკვე გამოსვლებზე. დიდი მადლობა კითხვების დავასრულებისათვის. ქალბატონ ნატო ჩხეძეს მინდა ბოდიში მოუხადო, სიჩქარეში გამორჩა. Там ბევრი იყო კითხვები და სწორედ ის ფურცელი აღმოჩნდა, ასე ვთქვათ, ხილოდობის მიღმა, სადაც თქვენი კითხვა მოვინჩეს, რომ გულწრფელად გიხდით ბოდიშს. Თქვენი კითხვა მე ასე მაქვს ჩაწერილი, ხომ არ გადადებ საპარლამენტო არჩევნებს? Არა, ნამდვილად არა, როცა საარჩევნო კოდექსთან ჩემი პირადი დამოკიდებულება განსხვავებული, მაშინ უმრავლესობასთანაც მე ავტორებული და გულწრფელად გითხარით, ისე რომ აქ ჩვენ რომ ამას ვცდილობდეთ, მაშინ ნამდვილად დავყვებოდით ჩვენი ოპონენტების არაერთხელ უკვე გაჟღერებულ თითქოს შეფაულ შემოთავაზებას, რომ ჯობია საგანგებო მდგომარეობა გავაგრძელოთ. ნამდვილად არ ვაპირებ და პირიქით ჩვენ გვინდა, რომ ერთ შემთხვევაში დავიცვათ მოსახლეობის ჯანმრთელობა და მეორე მხრივ დავიცვათ საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესი, რომელიც გველოდება და რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავიწყოთ, თორე ამის დროც არ არის. გამიმეორეთ მაშინ ასე პირდაპირ რეჟიმში მითხარით და გაგცემთ პასუხს. არა, მე მესმის ახლა. შეგეთ კარგით, გადავალ უკვე შემდეგ კითხვაზე. ქალბატონო, მე შემდეგაც ტრიბუნიდან როცა ჩამოვალ, მოვალ თქვენთან და თუ მომცემთ ნებას, პირდაპირ დამისვით კითხვა და გაგცემთ პასუხს აუცილებლად. ეხლა რაც შეეხება ბატონო გიგა, თქვენ ასე ვთქვათ შემოთავაზებას აი აქ ჩანს ნამდვილად, რომ ბატონ რომელსაც ეს წამოსდა, რომ საგანგებო მდგომარეობა თინა ბოგუჩავას, ასე ვთქვათ, სიტყვათა წყობაშიც ეს ჟღერს. რაღაცა მართლა მიჩნდება ეჭვი, რომ თქვენ გინდათ საგანგებო მდგომარეობა შეძლო ეს ეჭვი ორნაწილად გავყოთ. ერთი ის, რომ თქვენ გინდათ ამით, რომ უკმაყოფილება გამოიწვიოთ საზოგადოებაში, რომ ისინი ჭარბი, ასე ვთქვათ, შეზღუდების რეჟიმში იყვნენ. და ამით მიიღოთ სარგებელი, ან კიდევ მართლაც ჩაშალოთ არჩევნები და საარჩევნო პროცესი, რისთვისაც თქვენ არაერთი მიზეზი მოიფიქრეთ, მაგრამ ჩვენ ამის უფლებას არ მოგცემთ. ფიქრობ, ეს მიზეზი ჩნდებათ იმისათვის, რომ იცით უკვე შედეგი არჩევნების მოსალოდნელი და თქვენ არ გაწყობთ და გირჩევნიათ დესტრუქცია, ვიდრე საარჩევნო პროცესში ჩართვა და ამორჩეულთან პირისპირ დადგომა. ისე რომ დაანებეთ ამას თავი, ასეთ სახიფათო თამაშებს თავი, ამას ჩვენ არ გამოყვებით, მივხვდავთ იმისა, რომ საარჩევნო კოდექსი იმდაგვარია, რომელსაც მე ბოლომდე არ ვიზიარებ, მაგრამ ვიტოვებ ასე ვთქვათ, მე ჩემს სიტყვას შეთანხმებულს უმრავლესობასთანაც, მაჟორიტარებთანაც ერთად შეთანხმებულს და შემდეგ უკვე საერთაშორისოებთანაც იფორმულებით, რაზეც შევთანხმდით, რომ ამას ბოლომდე მხარს დავუჭერთ და თქვენ ასე ვთქვათ, ავანტურიზმულ თამაშს ნამდვილად არ გამყვები. ეხლა რაც შეეხება ბატონი აგაკი ბობოხიძის ასე ვთქვათ კითხვებს, ქონდა თუ არა კონსულტაციები, რა თქმა უნდა, ქონდა მთავრობასთან, საკოორდინაციო საბჭოსთანაც და რა თქმა უნდა, ეს ასე ვთქვათ, აუცილებლობა რომ არის რა თქმა უნდა ამაზე ვარ ყველა ეხლა რას ვტოვებ რა რის შემდეგ მოიხსნება შეიძლება ეს არის ეპიდვითარებაზე დამოკიდებული რაც მალე მოხსნით ანუ რაც მალე იქნება ეპიდმდგომარეობა გაუმჯობესებული მით უკეთესი მაგრამ ბატონ ლევან მე ვცემ პასუხს ბატონ გაკოს და არა თქვენ და ბატონო გაკო ეხლა ცოლქმარს რა ქვია თუ უკანზის როგორ გაარჩევთ ეხლა ასეთ პრიმიტივამდე ნუ დავიყვანთ ამ საკითხს იმიტომ რომ ნამდვილად არ ფიქრობ თქვენ ასეთი აზროვნებით კავდებით ხოლმე მაგრამ ეხლა ცელობა გაქვთ შეხედეთ როცა ავტომობილს მართავს მძღოლი და ხშირად ავტომობილს ყავს ერთი მძღოლი ანუ ყველაზე ხშირად წინზის სწორედაც მძღოლი რა თქმა უნდა როცა ავტომობილში არა ოჯახის წევრი შესაძლოა იყოს ეს მგზავრი შეიძლება დღეში რამოდენჯერ იცვლებოდეს მაგალითად ტაქსში მაგალითად სხვა ავტომანქანაში შეუძლია გაუჩეროს თანასოფლეს თანამოქალაქეს მეზობელს ამ შემდეგ მაგრამ უკან თუ ზის ცოლქმარი მაშინ მას გადამოწევა საჭიროა იმიტომ რომ დისტანცია მძღოლთან უკვე დაცულია და მის გვერდში სიახლოვეს ის არის ამიტომ ქორწინების მოწმობის შემოწევა ამ შემთხვევაში აღარ არის საჭირო ისე რომ ეს ეხა სპეკულაცია დროის გაყვანა და მეტი არაფერი. ქალბატონო ნინო არის თუ არა კონსტიტუციური ეხა მე ვფიქრობ არის. მაგრამ შესაძლოა რომ თქვა ჩემი არა პირდაპირი პროფესიით და შესაძლოა კომპეტენციით თქვა ამაში რაღაცა საკმარისი განათლება არ მქონდეს შესაძლოა რაიმე ხარვეზი იყოს. კი ბატონო ვისაუბროთ არის უფრო ასეთ მაღალი კომპეტენციის დარგობრივად სპეციალისტები მე მათთან საუბრობ, აგერ ვარ თქვენთან ვისაუბროთ, მაგრამ თუ კი ყველას გამოგვეპარა ასევე საკონცილო სასამართლო ყოფილი ასეთი შემთხვევით ასეთ საჭიროებას დამდგარა და თუ კი ასეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას გავიზიარებთ. ლევან კობერიძე, ბატონ ამირალმა გირჩია თუ არა ეს კანონი. კიდევ ერთხელ გეუბნებით, რა თქმა უნდა, ჩვენ ეპიდემიოლოგებს უსმენთ ჩემი ინიციატივა არის მთავრობის ასე თქვა თანხმედრაც ამაში საკუთრივ საბჭოს წევრებისაც და როცა ეს ინიციატივა გაჟღერდა ბატონ ამირალთან ამდენად არ მისაუბრე ამ თემაზე მაგრამ როცა სახში მივედი მოვისმინე რომ ის ეთანხმება ამ ინიციატივას და არა მხოლოდ ის პაატა იბნაძეს თუ სწორად მახსოვს რომ ისინი თვლიან რომ ასეთი საჭიროება არსებობს და ყველაზე მეტი პანდემიაში მათ შორის ჩემზე მეტიც და აქ ზდომის საკმაოდ გამოცდილი ექიმების ასე თქვა ექიმებზე უფრო მეტი ცოდნას მათ ამ შემთხვევაში გააჩნიათ მეტი მოეკითხებათ მას მეტი მოესმინებათ კიდეს და მე გიჩვენებ რომ მათი რეკომენდაციები ამ შემთხვევაში გავითვალისწინოთ რაც ეხება ეპიდემიოლოგიურ სურათს იმიტომ რომ სასურველი შედეგი მათი დიდწილად დამსახურება იმ თლიანად გუნდის და მათ შორის თქვენი დამსახურებაც როცა საგანგებო მდგომარეობებს როცა საჭირო იყო მაშინ მხარი დაუჭირეთ მაგრამ ეხლა რომ გადავმოვალთ ეს პოზიტიური შედეგი, იმიტომ რომ ვაიდა ვიღაცა შემდეგ საარჩევნოდ არ წაადგეს ზედმეტი პოზიტივი ხელისუფლებას, საზოგადოების მხრიდან სრულიად დამსახურებული. ამ შემთხვევაში ასეთი შიშები და ასეთი ეჭვები თუ მიუდექით, მაშინ ჩვენი ქვეყნის საზოგადოებას ჩავაყენებთ ძალიან ძიმე მდგომარეობაში. ძალიან ძიმე მდგომარეობაში და ის ოჯახები, რომლებაც ეს სიმძიმე უკვე იწვნიეს, მათ შეეკითხეთ, მოდით უნდა გაგრძელდეს რა თქმა უნდა კონტროლი ამ ეპიდემიარების თუ არ უნდა გაგრძელდეს. პროგნოზი და ცუდი სცენარები ჩვენ უკვე ვნახეთ ეს იმ ქვეყნებში სადაც რა პროგნოზი გვაქვს და კიდევ ერთხელ ვამბობ ეპიდემიოლოგები არა მხოლოდ ადგილობრივები ვარაუდობენ რომ შესაძლოა იყოს მეორე ტალღა შესაძლოა იყოს მესამე ტალღა შესაძლოა იყოს ინფექციების თანხმედრა როცა კიდევ უფრო შესაძლოა ეპიდემიარება უფრო მეტად გართულდეს და მე მოსახლეობას დაკლებად დაინტერესებს მით უმეტეს თუ კი ზიანი მიადგა ამით თქვენი არჩევნები რომელიმე მონგების თუ წამგების თავარია ადამიანების სიცოცხლე იქნა შენარჩუნებული არჩევნები არის და შემდეგი კოლეგებო ხმაურია დარბაზში დაასრულებინეთ საუბარი მოხსენებას შემდეგ გამოსვლების დროს დააფიქსირეთ ბატონი კობა ნარჩემაშვილი თქვენ ჩემი გჯერათ დიდი მადლობა ასეთი ნდობისათვის, მაგრამ არ გჯერათ რომ ნებისმიერი ხელისუფლება ამას სწორად გამოიყენებს. კიდევ ერთხელ ვამბობ, რა თქმა უნდა, ამის რისკები არსებობს კანონის არსებობის და არარსებობის შემთხვევაშიც. გვახსოვს ხელისუფლება, რომელიც საერთოდ კანონს არ უყურებდა, ჰქონდა ავიზრახვების განხორციელების საშუალება, კანონის მიღებით თუ არ ჰქონდა, ამას აკეთებდა, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეხლა ასეთი შიშებით ჩვენ ვერ ვიცხოვრებთ. თუ იქნება ასეთი რამ, შეგვიძლია აგერვათ პარლამენტი და საზაფხულო საქმიანობას გადახორციელებ. Ეხლა საგეგმო მდგომარეობა იყო თუ არა საჭირო, მაშინ რა თქმა უნდა იყო. და იყო თუ არა საკმარი საზოგადოებრივი ჯანდაცვის შესახებ კანონში ის რეგულაციები რაც დღეს არის, არ იყო საკმარის. Ანუ პირველი როცა საგანგებო მივიღეთ იმიტომ რომ ამ კანონში არ იყო ეს რეგულაციები საკმარისი, მაგრამ დღეს საგანგებო მდგომარეობა ეპიდვითარებიდან გამომდინარე ამის აუცილებლობა არ არსებობს და პირიქით ეს იქნება მძიმე ტვირთი, მაგრამ პროცესი რომ მიუშვათ ეპიდემია თვითნებაზე სოფლიოში არის კიდევ ერთხელ ვაცხადე პანდემია, ეს არ არის შემოგონილი, ეს არ არის ამ ხელისუფლების, ან რომელიმე ადგილობრივი ხელისუფლების სტატუსი დადგენილი, ეს არის საერთაშორისო ჯანდაცვის სოფლიო ორგანიზაციის მიერ საკმაოდ სახიფათო და ასე ვთქვათ დიდი ზიანის სავარაუდო ასე ვთქვათ სტატუსი. პანდემია ჩვენ გვახსოვს 1918 წელს, რაც 50 მილიონი ადამიანი გაიყოლა. თავიდან სხვათაშორის ასეთი იყო, რბილად წარმავალი იყო პანდემია. და თითქოს მინელდა, მაგრამ შემდეგ მეორე მესამე ფაზაში გაიყოლა 50 მილიონი ადამიანი და მე აღარავის არ ახსოვდა არც არჩევნები და არც კონკრეტული პიროვნებების თუ ხელისუფლების პასუხისმგებლობა. ეს 50 მილიონი დარჩა, ასე ვთქვათ, გარდაცვლილ ციფრად. პარლამენტის თანხმობით ხდება სწორედ ის, რაზეც ჩვენ ახლა საუბრობთ. და გუშინ კომიტეტში იყო 2 საათდახევრიანი მსჯელობა. დღეს არის უკვე 4 საათდახევრიანი და ბატონო ზვიად, მხოლოდ თქვენი პასუხისმგებლობის იმედად ეპიდემიოლოგიური ვითარება ქვეყანაში ვერ დარჩება, იმიტომ რომ სიკეკლუცემ შეიძლება დაღუპოს ეს ქვეყანა და მერე გვიანი იქნება ვინ რა თქვა და ვინ როგორ მოიქცა, სწორად თუ არასწორად. დიდი მადლობა. მადლობთ. დანარჩენი თქვენ არჩევაზეა, შეგიძლიათ მიცეთ ხმა, შეგიძლიათ არ მიცეთ. ყურადღება, გადავდივართ პროცედურის შემდეგ ეტაპზე, თანამოხსენებას ხომ არ სურს გამოსვლა. კომიტეტები, ბატონი სოფოკილაძე. ამისაც იქნება რეგულაციები თუ გადაწყვეტ სხვა ქვეყანაში სტუმრობას, ამ რეგულაციების გავლით თქვენს მოგიწევთ და ასევე სხვას ვინც შემოვა, რომ ის რის ფაქტორი არ იყოს ადგილობრივი მოსახლეობისათვის. მეგობრებო, გადაძახილის პროცედურა არ არის რეგლამენტში, ამიტომ გთხოვთ რომ დავიცვათ პროცედურა, გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. კომიტეტების დრო არის ახლა, ქალბატონი სოფოკილაძე, ბატონი დავით მათიკაშვილი. და შეგიძლიათ დავბრძანდით ბატონი დიმიტრი. მადლობა ყველას. ბატონი კაკოც სერიოზულ ავარიაშია, პოლიტიკურ ავარიაში მოხვედრილი და ამიტომ გვეუბნება ეხლა ფრთხილად ვიმოძრაოთ მეგობრებო. კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოების გასაგონად განმარტო. Რამდენიმე კომენტარი ვნახე საჯარო და ზოგიერთი თქვენგანი საზოგადოებას ეუბნება რომ არსებობს ცუდი კანონი, რომელიც არ გავს კონსტიტუციას. მოდით ობიექტურად თქვა, ჯერჯერობით ჩვენ გვაქვს ხოლოდ პირველი მოსმენა, განვიხილავთ პროექტს, კანონი ჯერ არ არის მიღებული, ამიტომ ნუ გავუსწრებთ მოვლენებს წინ. გავაკეთოთ ყველაფერი, რომ მაქსიმალურად დაბალანსებული, სწორი ცვლილებები მივიღოთ. ნუ წინასწარ გავავრცელებთ იმ პროგნოზებს და ნუ ეტყვით ჩვენ საზოგადოებას, რომ კანონი არსებობს, როდესაც ჯერ პირველი მოსმენითაც არ მიგვიღია. ქალბატონო სოფო, ბრძანეთ. მადლობა ბატონო არჩილ. აქ რამდენიმეჯერ გაიჟღერა ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგების მხრიდან ადამიანის უფლებათა დაცვისა და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტმა. რა თქმა უნდა, სავსებით სამართლიანად, როდესაც ადამიანის უფლებების შეზღუდვას ეხება საქმე, უნებრივი ადამიანის უფლებების დაცვის კომიტეტი უნდა იყოს აქტიური და ჩვენ გუნში განხილვაზეც ვიყავით, დანარჩენზე უკვე მოგახსენეს და მეც აღარ გავიმეორებ. Რა თქმა უნდა, კოლეგებო, არსებობს რისკი. რისკი ადამიანის უფლებებში არათანაზომიერი ჩარევის, არსებობს გარკვეული საფრთხეები, თუმცა ჩვენ იმიტომ ვართ აქ, რომ დავაზღვიოთ ეს საფრთხეები, დავაზღვიოთ რისკები და ერთად მსჯელობით მივიდეთ და მივიღოთ ისეთ კონდიციამდე ეს კანონი, რომ ეს რისკები იყოს მაქსიმალურად დარღვეული. თუ რომელიმე კოლეგა მეტყვის, რომ ამისთვის ეს კანონი არ შეიძლება და კანონი არ შეიძლება მივიღოთ, იმიტომ რომ ის შეიძლება ბოროტად გამოიყენოს აღმასრულებელმა ხელისუფლებამ, ამ კოლეგას მე შემიძლია ვუთხრა, რომ წინა ხელისუფლებას არანაირი კანონი არ მიუღია საერთოდ, ისე აწამეს გერგულიანი და მოკლეს, უტარობაქიძე, ასევე მოლაშვილი, ეს არ მომხდარა კანონის საფუძველზე საერთოდ. ანუ თუ ვინმე ზუნდა ბოროტად გამოყენება რაიმესი, სულ არ ჭირდება ამისთვის არც კანონი, არც სასამართლო, არც სამართალი, არაფერი არ ჭირდება და ეს ძალიან მოკლე ხნის წინ ვნახეთ ჩვენ ყველამ როგორ ხდება ეს, როგორ ხდება ძალაუფლების ბოროტად გამოყენება. ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს და შემოტანილი არის პარლამენტში ჩვენი კოლეგების მხრიდან ისეთი კანონპროექტი, რომელიც ქმნის საფუძველს გარკვეულწილად ადამიანის უფლებებში ჩარევის, ჩვენ უნდა ვიზრუნოთ იმაზე, რომ ეს ჩარევა იყოს თანაზომიერი და ჩვენ საქართველოს პარლამენტი ვართ სწორედ ის ორგანო, რომელმაც ზედამხედველობა უნდა განახორციელოს, რომ აღმასრულებელმა ხელისუფლებამ ბოროტად არ გამოიყენოს ამ კანონით მინიჭებული უფლებამოსილებები. რა ბერკეტები გვაქვს ჩვენ ხელთ? ჩვენ ხელთ გვაქვს იძლიერი ბერკეტები, რომელიც დევს საქართველოს კონსტიტუციაში და რომელიც სწორედ ქართულმა ოცნებამ მიიღო. ქართული ოცნების ინიციატივით იქნა ეს ძლიერი საპარლამენტო ბერკეტები შექმნილი საქართველოს კონსტიტუციაში, რეგლამენტში და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია მოусმინოთ საქართველოს პრემიერ-მინისტრს და დღეს დაანონსა კიდეც ბატონმა გახარიამ, რომ ის მოვა არაერთგზის საქართველოს პარლამენტში. ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ საკომიტეტო მოსმენის ბერკეტები, ჩვენ შეიძლება გამოვიყენოთ მინისტრების კომიტეტზე მოყვანის ბერკეტები და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი რეალური ბერკეტი, რაც გვაქვს კანონმდებლობით და ჩემმა კოლეგებმა ძალიან კარგად იციან ამის შესახებ, ისევე როგორც საზოგადოება. რა გზა არსებობს სხვა ამ ინიციატივის გარდა? მოდით მივყვეთ ლოგიკურად. პირველი, ეს არის გზა, რომ ჩვენ მივუშვათ ეს სიტუაცია თვითდინებაზე, როგორც არაერთმა ჩვენმა კოლეგამ მედიცინის წარმომადგენლებმა თქვეს და ბატონმა დიმიტრი ხუნდაძემაც კარგად თქვა, ჩვენ გვაქვს სერიოზული საშიშროება. პანდემია არსად არ წასულა, პანდემია აქ არის ისევ და თუ ჩვენ ამ სიტუაციას მიუშვებთ, მაშინ გვეყოლება ათასობით და 10,000-ობით დაავადებული, დახოცილი ადამიანი, რაც ჩვენი სტანამცირერიცხოვანი ქვეყნისთვის არის დაღუპვის და კატასტროფის ტოლფასი. ეს გზა ბუნებრივი არ გამოგვადგება. რა არის მეორე გზა? მეორე გზა არის საგანგებო მდგომარეობა. საგანგებო მდგომარეობა, რომელიც ჩვენ თავისუფლად შეგვიძლია გადავავადოთ, ესე ვთქვათ, გადავაგრძელოთ უფრო სწორად. და გავაკეთოთ ეს დაუსრულებლად, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით სადამდე გაგრძელდება პანდემია. ეს საქართველოს პრობლემა ხო არ არის, მთელი მსოფლიოს პრობლემა არის და მანამ სანამ პანდემია იქნება, მაშინ ჩვენ უნდა ვიყოთ საგანგებო მდგომარეობაში. ეს რას მოიტანს? მოდი ამაზე დავფიქრდეთ. ეს მოიტანს იმას, რომ ჯერ ერთით საგანგებო მდგომარეობა უფრო მეტად ზღუდავს ადამიანის უფლებებს, ვიდრე ეს წარმოდგენილი კანონპროექტი. მეორე, ეს იქნება ძალიან ბევრი ადამიანისთვის სამუშაოს დაკარგვის საფუძველი პირდაპირ. ჩვენ გვეყოლება უამრავი ადამიანი, რომელიც დაკარგავს სამუშაოს, ჩვენ გვექნება გაჩერებული ეკონომიკა, ჩვენ გვეყოლება ადამიანები, მოხუცები, ბავშვები და ასე შემდეგ სხვადასხვა მოწყვლადი ჯგუფები, რომლებიც შიმშილის ზღვარზე იქნებიან და ჩვენ ამას ვერ გავუმკლავდებით, თუ საგანგებო მდგომარეობას გავაგრძელებთ დაუსრულებლად. ესეც არ ივარგებს. იმიტომ რომ ეს ისევ და ისევ ჩვენს ქვეყანაზე ცუდად და ნეგატიურად აისახება. რა თქმა უნდა, მე მესმის, რომ ოპოზიციის ზოგიერთი წარმომადგენლის ინტერესში შედის, რომ რაც შეიძლება დიდი სირთულეები კონდეს ქვეყანას, რომ შემდეგ ისევ ხელისუფლებაზე გამოიშვიროს ხელი, მაგრამ ქართული ოცნება იმიტომ აირჩია ჩვენმა მოქალაქეებმა, რომ ქართულ ოცნებას აქვს პასუხისმგებლობა იზრუნოს, გადაარჩინოს ჩვენი მოქალაქეების სიცოცხლე ჯანმრთელობა, ჩვენ იმიტომ არაურჩევი ვართ ჩვენს მოქალაქეებს. ჩვენ იმიტომ არა ურჩევივართ ჩვენს მოქალაქეებს რომ ოპოზიცია როგორც გვეტყვის ისე მოიქცეთ. Ჩვენ უნდა მოიქცეთ ისე როგორც ამას გვეტყვის ქართველი ხალხი, ჩვენ უნდა მოიქცეთ ისე როგორც ეს ქვეყნის ინტერესებში არის. ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობაც და ეს არის ჩვენი უფლებაც. ძალიან დიდი მადლობა. მადლობთ. ბატონი დავით მათიკაშვილი კომიტეტის სახელით. მოგესალმებით კოლეგებო. Როგორც მოგეხსენებათ, კანონის ეგრეთ წოდებული კონსტიტუციურობის ტესტი გულისხმობს ეგრეთ წოდებულ სამწვეროვან შემოწმებას, რომელიც გომარეობს შემდეგში. Პირველი გახლავთ ის, რომ კანონი უნდა იყოს ლეგიტიმური, ანუ შეზღუდვა, რომელზედაც არის საუბარი, უნდა იყოს კანონში გათვალისწინებული. კანონი უნდა იყოს პროპორციული, აუცილებლად, ანუ შეზღუდვები უნდა იყოს შესაბამისად პროპორციული და ადეკვატური და უნდა არსებობდეს აუცილებლობა იმის, რომ სწორედ ეს ზომები იყოს გამოყენებული. ეს არის კონსტიტუციურობის ტესტი, რომელიც ჩვენ შემთხვევაში პრაქტიკიდან გამომდინარე არის საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ დადგენილი და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი საზოგადოება ჩავაყენოთ საქმის ყურში და ზუსტად მივუთითოთ თუ რა ეხება დღევანდელი ჩვენი განხილვა და რომ ეს კანონპროექტი, რა თქმა უნდა, არ არის ანტიკონსტიტუციური, რადგანაც სწორედ სამივე მოცემულობას ამ ტესტის სამივე პრინციპს ის აკმაყოფილებს. გუშინ ჯანდაცვის კომიტეტის ხდომაზე იქნა განხილული ეს საკითხი, სადაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტი თავმჯდომარე მისი და მოადგილე ესწრებოდნენ განხილვას. ჩვენ შესაბამისი შენიშვნები გამოვთქვით არსებულ კანონპროექტთან დაკავშირებით, რომელიც იქნა გადაგზავნილი ჯანდაცვის კომიტეტისთვის და ის აისახა კანონპროექტში, რომელსაც პირველი მოსმენით დღეს ვიხილავთ. კერძოდ, მე მინდა გითხრათ, რომ მაგალითად მე-12 მუხლის პირველი პრიმა პუნქტი, რომელიც არ არსებობდა კანონპროექტში, გაჩნდა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის შენიშვნების შემდგომ, რომელიც კონკრეტულ მითითებას აძლევს აღმასრულებელ ხელისუფლებას თუ როგორ და რის ფარგლებში უნდა იმოქმედოს. რომელიც თავისთავად განაპირობებს ამ კანონპროექტის კონსტიტუციურობას. ეს არის ის, რომ საკანონმდებლო ღონისძიება უნდა ემსახურებოდეს ლეგიტიმურ მიზანს, უნდა იყოს ამ მიზნის მისაღწევად გამოსადეგი და ის აუცილებელი საშუალება, რომელიც კონკრეტულ მოცემულ სიტუაციაში არის აუცილებელი არსებული პრობლემის დასაძლევად. შესაბამისად, საუბარი იმაზე, რომ კანონპროექტი არ იქნა განხილული იურიდიულ საკითხთა კომიტეტის, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ფარგლებში, ის ერთ კომიტეტზე იქნა განხილული და ამით რაღაცა თქვათ არასწორი პროცესები წავიდა, რა თქმა უნდა, არ შეესაბამება სინამდვილეს, რადგანაც იურიდიულ საკითხთა კომიტეტის და ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ორივე მონაწილეობდა ჯანდაცვის კომიტეტის პროცესში და საკუთარი შენიშვნები გამოთქვა და აისახა, როგორც უკვე მოგახსენეთ, კანონპროექტში. ჩვენ მოვისმინეთ არაერთი შენიშვნა, განსაკუთრებით ცალკეული ოპოზიციური ძალებისგან, რომელთა მხრიდანაც კანონის კონსტიტუციურობის საკითხის დაყენება ერთია და მეორეა თვითონ კონსტიტუციის არსებობის საკითხი. მეორეა შეგახსენებთ, რომ ყოფილი ხელისუფლების მიერ თვითონ კონსტიტუცია ისე იცვლებოდა და იკერებოდა ერთი პირის დებასურულზე, რომ მას არავის არ ეკითხებოდნენ და ეს ყველაფერი ხდებოდა ყოველგვარი ტესტებისა და ცენზების გარეშე, მაშინ როდესაც კარგად ესმის დღევანდელი მოცემულობა თვითონ ოპოზიციურ სპექტრსაც და კარგია, რომ ეს განხილვები ხდება, კარგია, რომ ეს, ასე ვთქვათ, ამ შენიშვნების წიაღში ჩვენ შესაბამის პასუხებს ვცემთ არსებულ კითხვებს, რადგანაც საზოგადოებისთვის კიდევ უფრო ნათელი ხდება თუ რასთან გვაქვს საქმე. პირველი ის, რომ ჩვენთვის უმთავრესი ამოსავალი წერტილი ეს არის ჩვენი მოქალაქეების და საზოგადოების სიცოცხლე და ჯანმრთელობა, რომელსაც უშუალოდ ემსახურება სწორედ ეს კანონპროექტი, რადგანაც საგანგებო მდგომარეობის გაუქმების შემდგომ დღევანდელი ეპიდმდგომარეობის გათვალისწინებით, თუნდაც ის რაც ხდება ჩვენს მეზობელ სომხეთში, მეგობრებო, თქვენ შეგიძლიათ გაეცნოთ სტატისტიკას, ნახოთ ის თუ წინდა უხედავმა ნაბიჯებმა რა შედეგები შეიძლება გამოიღოს, ამიტომ ჩვენ არ გვაქვს იმის უფლება, რომ შეცდომები დავუშვათ, ჩვენ უნდა გამისმულად გავაკეთეთ ჩვენი საზოგადოების ჯანმრთელობაზე და ჩვენი თვითეული თანამოქალაქის სიცოცხლეზე ვიზრუნოთ. Ამავდროულად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ასევე არის ის საკონსტიტუციო ცვლილებების პროცესი, რომელიც მალევე დაიწყება საქართველოში და რომლის განხორციელება შეუძლებელია საგანგებო მდგომარეობის პირობებში. Ამიტომ ჩვენ ორი ძალიან მნიშვნელოვანი მოცემულობა გვაქვს, რომლის მიღწევასაც ახორციელებს ერთი მხრივ ეს კანონპროექტი, რომელიც ადამიანის სიცოცხლეზე და ჯანმრთელობაზე იქნება ფოკუსირებული, რადგანაც აღმასრულებელ ხელისუფლებას სწორედ ამ მიმართულებით აძლევს შესაბამის უფლებებს და მეორე მხრივ ჩვენ ჩვენს გუნდს საქართველოს პარლამენტს ეძლევა სრული შესაძლებლობა შეასრულოს ის შეთანხმება, რომელიც იქნა აღებული საერთაშორისო ჩვენი პარტნიორების თანდასწრებით და განახორციელოს შესაბამისი ადეკვატური ცვლილებები, როგორც საქართველოს კონსტიტუციაში, ასევე ჩვენ საარჩევნო კანონმდებლობაში. Ასე რომ, ხო დაუჭიროთ ხარი კანონს, იგი ემსახურება ჩვენი საზოგადოების ინტერესებს და ვფიქრობ, რომ სრულიად გამართლებულია დღევანდელ მოცემულობაში ამ კანონპროექტის მიღება. Დიდი მადლობა. მადლობთ. კომიტეტების გამოსვლები ამოიწურა, რამდენადაც ხდები. რომელი კომიტეტის? ჯანდაცვის კომიტეტის სახელით ბატონი ილიანაკაშიძე. ადგილიდან შეიძლება? დიახ. მოგესალმებით კოლეგებო. ძალიან სასიამოვნო არის, რომ აი ესეთი კამათი მიმდინარეობს ამ კანონპროექტის ირგვლივ. მე მინდა რამდენიმე ემოციური მომენტი შეგახსენოთ თქვენ. ძალიან კარგად გახსოვთ ალბათ, რომ სულ დასაწყისში ამ პანდემიის ჩვენი მეზობელი ქვეყნის ჯანდაცვის მინისტრმა თქვა, რომ სახელმწიფომ დაკარგა კორონავირუსის ინფექციაზე კონტროლი. სხვა ქვეყნის პრეზიდენტმა რომელზეც ჩვენ ორიენტირებული ვართ სხვათა შორის. შენიშვნას კი გვაქვსა ჩვენ, რომ იცით რა მკურნალობა ისწავლეთ, თორე შეზღუდვები ყველა შეუძლია და ძალიან იოლია. ჩვენ გავბედეთ და ეს შეზღუდვები შემოვიღეთ თავის დროზე და რამდენიმე დღის შემდეგ თვითონაც კი შემოიღო ეს. სხვათა შორის თავის დროზე, როდესაც სანებით სტრუქტურები ჩვენი ქვეყნის ჩვენ აბსოლუტურად გავანადგურეთ და დავშალეთ, რო შერჩენებული ყოფილიყო და რეფორმირებული, ალბათ დღეს შეიძლება ამ კანონპროექტზე არც საერთოდ დადგებოდა საკითხი. მე მინდა გითხრათ, რომ დღეს შეიძლება ჩვენ კონკრეტულად კორონავირუსებს საუბრობთ, მაგრამ ეს საერთოდ ეხება ყველა მასშტაბურ ინფექციებს, პანდემიებს, ეპიდემიებს, სიცოცხლესთან დაკავშირებულ ინფექციებს. მინდა გითხრათ, რომ ეს მიზეზი, რის გამოც ჩვენ პაციენტებს ვკარგავთ, საკმაოდ ემოციური არის და მკურნალობა პრაქტიკულად არ არსებობს. კი, ჩვენ ვცდილობთ, რაღაც იმედები გვაქვს, მაგრამ აი ხო ხედავთ პრეზიდენტ ტრამპს კი თქვა თვითონ, რომ 88% პაციენტების, რომელიც ჩვენ გადაჰყავს ხელოვნურ ვენტილაციაზე და ეს ბოლო იძულებითი ვარიანტი რჩება პაციენტების მკურნალობის 88%, ანუ პრაქტიკულად მკურნალობა არ არსებობს. და რჩება რა? რჩება ის, რამაც ჩვენ შედეგი მოგვცა, ეს არის იზოლაცია და პრინციპში ამბობენ, რომ კარგი არის ვაქცინაცია. ვაქცინაცია, რომელიც გნის იმუნიტეტს, ჩვენ არც ვიცით, რამდენად დაძაბული იმუნიტეტი იქნება, რამდენად ეფექტური იქნება ვაქცინაცია, ალბათ სეზონურ ხასიათს მიიღებს, ანუ როგორც ჩვეულებრივი გრიპის დროს. ანუ გამოდის, რომ ჩვენ პრაქტიკულად შიშველი ხელებით უყურებთ ამ ინფექციებს. ძალიან კარგია, რომ კამათი მიმდინარეობს, მაგრამ მე შევნიშნე, რომ ეს გაცილებით უფრო პროფესიულია ვიდრე პოლიტიკური. ნუ შიშები თუ არსებობს, გასაგები არის. ანუ მიზანი ამ კანონპროექტის, მინდა კიდევ ერთხელ გავიორ რაში მდებარეობს. პირველ რიგში ჩვენ გვინდა ავცილდეთ საგანგებო მდგომარეობას, აგვადგინოთ პოლიტიკური თავისუფლება საქართველოში, მინიმალური ზარალი მივაყენოთ ეკონომიკას და მაქსიმალურად დავიცვათ ჩვენი მოსახლეობის ჯანმრთელობა. და სხვათა შორის ყველა ვთანხმდებით იმაზე, რომ ეს შეზღუდვები აუცილებელი არის. ანუ გამოდის, რომ ეს შეზღუდვები, ეს კანონპროექტი რაღაც შვალედური არის ჯანმრთელობის და სრული ჯანმრთელობის შროლის და საგანგებო მდგომარეობის შორის. ეხლა რაც შეეხება კონსტიტუციას, 22-ვე მუხლი პირდაპირ ავალდებულებს სახელმწიფოს დაიცვას საზოგადოების ჯანმრთელობა. ეს მნიშვნელოვანი არის. ჩვენ პირიქით გვინდა საგანგებო მდგომარეობა მოვიცილოთ, დავიცვათ სხვა მუხლები და შევასრულოთ 22 მუხლის მოთხოვნა კონსტიტუციის. Რა შეეხება თვითონ კანონპროექტს, სადაც ძირითადი აცვლებები შედის, ეს არის დასრულებინეთ. Რა შეეხება თვითონ ძირითად კანონს, სადაც შედის ცვლილებები, მე ვიტყოდი ეს ცვლილებებიც არ არის, ეს ჩვეულებრივი დაზუსტება არის. დაზუსტება ნიშნავს, რომ სუბიექტური კომპონენტის მინიმიზაცია ხდება. ეს იმას ნიშნავს, რომ პირიქით უფრო მეტი სიზუსტე იქნება ჩვენი კოლეგების ორგანიზების მიღების პროცესში. რაც შეეხება თვითონ ვინ უნდა შეასრულოს ტექნიკურად ეს, პირველ რიგში ეს არის ჩვენი დაავადება. დავუმატეთ. ეს ჩვენი კოლეგები დაავადებათა კონტროლიდან, რომელიც სუფთა პროფესიულად უდგებიან ამ საკითხს. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენ დავიწყებული გვქონდა, რომ ეპიდემიოლოგია და ინფექციური ცვლილებები ეს არის საგანი. და შეგვახსენა ამ ეპიდემიამ და მოდით ამას დავივიწყებთ ჩვენ. დიდი მადლობა. ბატონი ნუკრი ქანთარია განათლების კომიტეტის სახელით ადგილიდან. თუ გამოგზანდებით. მოგზანდით. მოგესალმებით, ვინც გნახეთ, ვინც ვერ გნახეთ, გისურვებთ ჯანმრთელობას. ეხლა მე არც ჯანდაცვის სფეროში შევიჭრები რა თქმა უნდა და არც იურისპრუდენციაში. აბა რა მრჯის მაშინ, რატომ გამოვედი? გამოვდივარ იმიტომ, რომ ჩვენი მოქალაქეებისთვის მარტივი მოსასმენი არ არის ეხლა ის, რაც აქ ხდება და სრული შთაბეჭდილებაა იმისა, რომ ბოლომდე ჩვენ აი ეს განსაცდელი, რა განსაცდელშიც ვართ არა გვაქვს ბოლომდე თითქოს აღქმული არა და არ მგონია რომ ასე იყოს და ეს თუ იმიტომ არის რომ ჩვენ ჯერჯერობით და ღმერთმა დაგვიფაროს და მუდმივათაც აქვს და ის სუსხი იმ ვირუსის რაც მართლა შეძრა მთელი მსოფლიო თუ ამის გამოა ეს ძალიან ცუდია ეხლა იმის ასეთი კოლექტიურად მიუღებლობა ამ კანონპროექტის და თითქოს უკვე იმ ფაზაზე გადასვლა რომ ამ კანონით უფრო სწორედ დამატებით ამ კანონებში რა კანონიც უკვე იყო და არის ჯანდაცვის შესახებ დიქტატურა იბადება და დიქტატურა მოდის და ამის შეჯერება და დაჯერება ჩვენი საზოგადოებისთვის ეს კარტს არაფერს მეგობრებო არ მოიტანს აი ამ განსაცდელის დროს ეხლა რომ იყოს გამოცდილება რომ იყოს აი ამ ვირუსის ან რომელიმე სახელმწიფოს კონდეს ამის გამოცდილება მაშინ ძალიან ადვილად მესმის და მოგყვებოდით ამაში რომ გეთქვათ რომ კაცო რა კიდე საგანგებო მდგომარეობა თქვენ არ გინდათ ახლა რეგულაციებს აცერთ აგერ არის სახელმწიფო ხედავთ რა შენი რად გააკეთა ალტერნატივა არსებობს მიდით აიღეთ ეს და მორჩა დამთავრდა ამით ყველაფერი ხო არ არის ასეთი რამე ხო ვიცით და გზადაგზა ხდება სწავლა რა რომ მიდიოდეს ეხლა აქ ღმერთმა მართლა დაიფაროს კუბოების მდინარეები და ფილარმონიები და სტადიონები გადაკეთებული იყოს სამანტყოფოებად, მაშინაც მესმის რომ თქვათ რომ არაფერი არ გამოდის თქვენგან, არც ამ მართვით, არც იმ მართვით და მივებარებით უფალს და გაგვანებეთ რა თავი და ეს იქნებოდა ნამდვილად საღი მოქალაქეების მხრიდან, მაგრამ ასე ხო არ მომხდა რა. ხო, კარგად ვიცით, რომ აი ამ ძალიან თანმიმდევრულმა დროზე გამოცემულმა სწორედ შეზღუდებმა დღეს ჩვენ დღევანდელი მდგომარეობით საკმაოდ კარგ მდგომარეობაში ჩაგვაყენა და ეს ვისი დამსახურებაა ეხლა ძალიან მარტივად უნდა ვთქვათ ვისი ეს არის ხელისუფლების, მოქალაქეების და ექიმთა კორპუსის, ხო? მოქალაქეების ძალიან დიდი ნაწილის, რომელიც პასუხისგებლობით მოეკიდა სწორედ ამ ამბავს, მოიცალე მე დავილაპარაკოთ რა. თუ გინდა და მე ან რო გამოხვალ თქვი და გაგცემ პასუხს ამაზე, ხო? მინდა რომ არც შეაძგეთ, ცოტა და აზე გავიდეთ სწორედ იმ ხალხში, რა მდგომარეობაში ჩვენ ახლა ვიმყოფებით ხალხო. და გვიყურებს რა ხალხი ბოლო-ბოლო და ეხლა უნდათ რომ ის დავაჯეროთ ამას, რომ აი ეს განსაცდელი კი არა გვაქვს, არა აქ არიან თავიანთი პოლიტიკური მიზნებით ხალხი კაცო მოსული და აი ეს არ მინდა რომ ეს იფიქრონ, თუნდაც ნებისმიერ თქვენთაგანზე, რომ აი ამით იყოს, რომ აა ხედავთ კიდე ეხლა ის გამოვიდათ, ეხლა ესეც არ გამოვიდეთ. მე მგონი არ არის ეს სამართლიანი, თუ აქ არის კონსტიტუციასთან შეუსაბამო და ალბათ არის ლაფსუსები, მაგრამ ისიც ხშირად მინახავს, როდესაც ერთი კონსტიტუციონალისტი ერთს ამბობს, მეორეს და ორივე მართალია ხოლმე და საკონსტიტუციო სასამართლოც არსებობს და იმიტომ აქ ამდენი იურისტი რომ შეაჯეროს და ისე მოახერხოს საქმე, რომ ეს არ იყოს სწორედ შეუსაბამობაში და დაემთხას ერთმანეთს. რაც შეეხება იმას, რომ ჩვენ ამით მართლაც ფრანკო და დუჩე იბადება ეხლა აქ, ეხლა ამძღაბრებს ნუ შევასაღებთ ეხლა ჩვენ საზოგადოებას. რატომ არის ეხლა პარლამენტი? ჩემი აზრით და აბსოლუტურად ამაში გაცნობიერებული მაქვს, რომ საათებზე იყოს შეიძლება დამოკიდებული ყველაფერი. შეიძლება იყოს წუთებზე, საათებზე, დღეებზე იყოს დამოკიდებული და წარამარა ყოველწამს პარლამენტის შეკრება და აი ამ უბნის ჩაკეტვა იქნება თუ ამ უბანში რაღაცა გარკვეული პროცედურების განხორციელება შეიძლება უკვე დაგვიანებული იყოს. რახანამ ბერკეტმა სწორედ დასრულებინეთ დავამთავრებინეთ ასეთი თანმიმდევრობით, ამიტომ გონია რომ ეს ბერკეტი მას უნდა მივცეთ სწორედ იმისათვის, რომ ჩვენ მომავალში და ავწდეთ და ძალიან მჯერა რომ ავწდეთ იმ უბედურებას, რა უბედურების მაშიც ბევრი სახელმწიფო აღმოჩნდა. რაც შეეხება თვითონ აი ესეთ დიდ მოვლენას, ეს მოვლენა ხოლმე როცა მსოფლიო მოვლენა ძალიან იშვიათად ხდება და ადამიანებში დაუმატეთ ფასეულობების გადაფასებას, ფიქრის საშუალებას აძლევს იმაზე, რაზეც შეიძლება არც უფიქრია ან გააკურით უფიქრია და მე იმედი მაქვს, რომ ასეთი ნაფიქრი ექნება სწორედ ყოველ თქვენთაგანს და შემდგომში აი ეს რომ ამ დროს წინა პლანზე დადგეს სხვა მერკანტილური მიზნები, ალბათ იმედი მაქვს, რომ არ იქნება, იმიტომ რომ როცა ხანძარია და ხანძარია ჩასაქრობი, იქ არ ხდება ხოლმე ეს. დასრულებთ თუ შეიძლება და მოკლედ მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ამას გაცილებით უფრო პრაქტიკულად მივუდგებით ამ საქმეს და იმედი გამოვთქვათ იმისა, რომ გამოვალთ მართლა ამ განსაცდელისაგან. ამით დასრულდა კომიტეტების გამოსვლები, მეგობრებო, გადავდივართ პარლამენტის ცალკეულ წევრთა გამოსვლებზე. არის სია რეგისტრირებული წინასწარ, როგორც ამას რეგლამენტი მოითხოვს, ქალბატონი თინა ბოკოჩავა იქნება პირველი. მადლობთ, სამწუხაროდ დღეს ვერც ერთი არგუმენტი ვერ მოვისმინეთ ბატონ დიმიტრის მხრიდან იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის საჭირო აღნიშნული კანონპროექტის მიღება, რატომ არის საჭირო კონსტიტუციურ